ჩვენთან არის ღმერთი. არც და იყო. გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს ნათლის ღებას. დღეს შესრულდა დიდი აიაზმა, დიდი აიაზმის კურთხევა. დღეს ეკურთხა მთელი ფიზიკური სამყარო და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ უფალმა უხვად ასხუროს საქართველოს ეს საკურთხი წყალი და გაღწმიდოს ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა, ყოვლისაგან ბოროტისა. ანგელოზი მფარველი სუფევდეს საქართველოში მფარველი ჩვენი ხალხისა და ერისა. დალოცვილი და გახარებული იყავით. ჩვენთან არის ღმერთი. არც და იყოს. თქვენ უნდა შეინახოთ ეს ნაკურთხი წყალი და ყოველ დღე ასხუროთ თქვენს სახლებს, თქვენს შვილებს, თქვენს თავს, ეზოს, ქუჩას და მადლი ღვთისა და წყალობა ღვთისა, მადლი ყოვლადწმინდისა სამებისა გადმოვა თქვენ ზედა. დღევანდელ დღეს ასევე ეწოდება განცხადება უფლისა. სული მამა, მამის ხმა ისმოდა, ძე იორდანესა შინა შევიდა და სული წმინდა სახითა ტრედისათა დაამტკიცებდა ამ დიდი საიდუმლოს უცდომელობას. წმინდა სამება შეგეწიოთ, დღეს არის ჩვენი ტაძრის დღესასწაული წმინდისა სამებისა, წმინდა სამება გფარავდე თქვენ და საქართველოს. ამინ. ამინ. თქვენი გეგრძელობით, წინამძღოლობით და ლოცვით. ეს არის მადლის ქვა, რომელიც ჩამოიტანა საქართველოში დავით გარეჯელმა. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი და მამისა და სულისა წმინდისა სუფევდეს თქვენზე და საქართველოზე და მთელ მსოფლიოზე. აქ არის წმინდა ანდრია პირველწოდებულის ნაწილი. წმინდა ანდრია პირველწოდებული მოციქული შეგეწიოთ თქვენ და საქართველოს და ჩვენს ეკლესიას. აქ არის წმინდა გიორგის ნაწილი. წმინდა გიორგის მადლი და ლოცვა კურთხევა შეგეწიოთ თქვენ და საქართველოს და მთელ მსოფლიოს.